რა საინტერესოა, როდესაც შენს გარეშე ვიჯექი და შენს ფოტოსთან ყველაზე ახლოდან მივხვდი, რისი თქმა უნდა და ჯამა კარჩკაძეს როცა ამბობდა. ბედნიერებას ერთი მარტივი ფორმულა აქვს, უნდა გიყვარდეს. მე შენ მიყვარხარ. შენ ჩემი ბედნიერება ხია და ჩემი ფერადი დღების მუდმივი მეგზური ხარ. შენს გარეშე ხშირად შენს თვალებთან მინახავს აი ამ სიტყვების სურნელი. ყველაზე საინტერესო იყო ის, რომ ავსტრიის ვენა, რომელიც ყველაზე დიდი ქალაქია, იმ ვენასთან ძალიან მომწრო, უსუსური და ფერმკრთალი ჩანდა, რომელიც ჩემს სხეულშია, ჩემს ძარღვებში, იმიტომ რომ ჩემს ვენაში ყველაზე მთავარია ღვთიური სურნელი. სურნელი, რომელიც მხოლოდ სიყვარულს ის. სურნელი, რომელიც მხოლოდ შენი თვალებიდან შეიძლება იმზირებოდეს. და ყველაზე მეტად მაშინ მივხვდი, რომ ადამიანი მარტოა, მაგრამ ამ სიმარტოეს მხოლოდ და მხოლოდ სხვა ადამიანის თვალებში პოულობს. და მხოლოდ ამ სიმარტოეს დათრგუნავს სხვა ადამიანის ღიმილში. ბედნიერებაც ასეა, ნინო. მე შენი თვალებიდან ვიგრძენი, რას ნიშნავს მზის ამოსვლა და მივხვდი, რომ მზე თავისით არ ამოდის. მზეს შეუძლია მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი სიყვარულის იმედით ამოვიდეს. When you try your best but you don't succeed, when you get what you want but know what you need, when you feel so tired but you can't sleep, stuck in reverse, and the tears come streaming down your face, when you lose something you can't replace, when you love someone but it goes to waste, could it be worse? Light will guide you home and ignite. That's
But if you never try, you'll never know just what you worth. Sheni ghimilit, sheni toalebit. Sheni mzrunvali mzerit, chemizlia mets mzestan ertad qoveli dghe avdge, qoveli dghe chemi sheuli vataro. ჩემი შეეულიდან გამოვიდე და მივხვდე რომ მხოლოდ სიყვარული შეიძლება ადამიანმა თავისი შეეული აავსო. მხოლოდ სიყვარული შეიძლება იგრძნო რას ნიშნავს იყო ადამიანი და მხოლოდ სიყვარულის სურნელით შეიძლება გაიჟღინთო მთელი შენი ფიქრები. და მხოლოდ ასე ხდები ის ყველაზე მნიშვნელოვანი არსება, რასაც ღვთიური ქმნილება ადამიანი ქვია. მადლობა ამ სიყვარულისთვის და მინდა კიდევ ერთხელ ყველას გაუზიარო ვინც ჩვენს ფირს, ვინ ჩვენს ემოციებს, ვინ ჩვენს სიტყვებს ნახავს და შეიძლება თუნდაც ათეული წლების შემდგომ ერთი ადამიანის ყველაზე რთულ დღეებში ამ ფრაზამ გააღვივოს ყველაზე მთავარი გზნობა სიყვარული. იმიტომ რომ ნამდვილადაც ასეა, ბედნიერებას ერთი მარტივი ფორმულა აქვს: უნდა გიყვარდეს. მე შენ მიყვარდა.